ჩვენ კიდევ ერთხელ ვესტუმრეთ მაღაზიათა ქსელ სმაილი, ამჯერად სარეცხის მანქანისა და მაცივრის შესარჩევად. მინდა შემოგთავაზოთ ორი სარეცხი მანქანა და ასევე სარეცხი მანქანა საშრობით. ორივე იტალიური მოდელია, იტალიაში აწყობილი. აღნიშნული მოდელი არის 11 კილოგრამიანი. აქვს წონითი რეჟიმი, ანუ აქ შეუძლია ჩატვირთული ტანსაცმლის რაოდენობა განსაზღვროს. ანუ ჩატვირთავთ 5 კილოგრამს, გამოიყენებს 5 კილოგრამის შესაბამის წყალს, ელექტროენერგიას. მოსახერხებელი რომ იყოს დიასახლისისთვის და რომ არ დაჭირდეს ყოველდღიურად არჩევა ფუნქციების, ტემპერატურების, დროის და ასე შემდეგ. შეგიძლიათ 3 M1, M2, M3 ფუნქციები დააპროგრამოთ. თვითონ ბარაბანის სიმაღლე არის ბევრად უფრო მაღალი, ბევრად უფრო სიმაღლეზე, ვიდრე ნებისმიერი სხვა სარეცხ მანქანის. სიმაღლე და საშუალებას მისცემს, რომ ბოლომდე არ დაიხაროს და ადვილად ჩატვირთოს. თვითონ ბარაბანი დახრილია 8 გრადუსით. ბარაბანის თვითონ დიამეტრი 34 სანტიმეტრი მაქსიმალური არის ბაზარზე. ყველაფრის ჩატევა შეიძლება აღნიშნულ სარეცხ მანქანაში. თუ თქვენი ტანსაცმელი გაიჟღინთება სუნით, მაგალითად საკვების სუნით, სიგარეტის სუნით, მსგავს პრობლემას ყოველდღიურად მოგაცილებთ აღნიშნული სარეცხი მანქანა. როგორ? აქვს ორთქლის რეცხვის ფუნქცია, 20 წუთიანი. გამოიყენება სულ რაღაც 2 ლიტრი წყალი და 20 წუთის განმავლობაში ამუშავებს თქვენი პარფიუმის გამოყენება შეგიძლიათ დააფკუროთ, ჩადოთ სარეცხ მანქანაში, ჩართოთ ორთქლის ფუნქცია და 20 წუთის შემდეგ გამოღებული ტანსაცმელი გარეცხილი, დეზინფექცირებული ტანსაცმელი იქნება იმ არომატით, რა არომატსაც დააფკურებთ კონკრეტულ ღრუბელზე. აღნიშნულ სარეცხ მანქანას მოყვება სპეციალური ტომარა. შიგნით შეგიძლიათ განათავსოთ თქვენი ბალიში, რაც რა ზომიც არ უნდა იყოს და მაქსიმალურ ბრუნვაზე ერთსაათიანი რეცხვის ფუნქციით შეგიძლიათ გარეცხოთ. აქვს პლასმასის შუშა, შავი დიზაინში ძალიან ლამაზად რჩება და შიგნითა მყარი ძლიერი შუშა. ასევე აქვს 10 წლიანი ძრავის გარანტია. გარდა ამ ფუნქციებისა, აღნიშნულ სარეცხ მანქანას აქვს კიდევ ერთი უნიკალური თვისება, შრობის ფუნქცია. ანუ ეს როგორც არის სარეცხი მანქანა, ასევე არის საშრობიც. ანუ შეგიძლიათ გარეცხოთ მაქსიმუმ 10 კილოგრამი სარეცხი საშუალება და გააშროთ 7 კილოგრამამდე სარეცხი საშუალება. როგორც აღნიშნულ ფუნქციას, ამ სარეცხ მანქანასაც აქვს M1, M2-ის პროგრამები. გარდა იმისა, ზუსტად იგივე პრინციპი აქვს, როგორც დახრილი ბარაბანი, დიდი დიამეტრი თვით ჩასატვირთი ლუკის, შიგნით ჩამონტაჟებული სარეცხი საშუალების ლუკი, რაც დამატებით უსაფრთხოებას იძლევა და ასევე აქვს კიდევ ულტრა დელიკატური ტანსაცმლის რეცხვის ფუნქცია. რაც არ აქვს ამას. ამასაც აქვს. ამასაც აქვს. ესე იგი, ამათ შორის სხვაობა არის ის, რომ ამას აქვს საშრობი. ამას აქვს საშრობი, კი. გასაგებია, ნუ სავარაუდოდ ალბათ საშრობით ავირჩევთ. ძალიან კარგი არჩევანია. მოდით ეხლა მაცივარზეც გადავიდეთ. გადავიდეთ. მაცივრებიდან ჩვენი დიდი არჩევანიდან მინდა გირჩიოთ უჟანგავი ფოლადისაგან დამზადებული ევროპული მოდელი Hotpoint Ariston-ი. სიმაღლე 1.87 სანტიმეტრი, უჟანგავი ფოლადი და აღსანიშნავია თითების ანაბეჭდებს არ იკეთებს ძალიან მოსახერხებელი და კომფორტულია გამოყენების მხრივ. ეკონომიურობის მხრივ A+ კლასი, თანხმობრივად რო გადავიყვანოთ, გამოდის თვეში 3 ლარი და 90 თეთრი, 4 ლარი მაქსიმუმ, ძალიან ეკონომიური მოდელი არის. თვით სასარგებლო მოცულობა შიდა მაცივრის არის 210 ლიტრი, ქვედა საყინულესი 70 ლიტრი. აქვს ძალიან კარგი დანადგარი, ეს არის ოზონატორი, რომელიც გამოყოფს გაცივების დროს ჟანგბადს. პროდუქციას არ აშრობს, კლავს ბაქტერიების 90%-ს, პროდუქტიდან პროდუქტზე სუნი არ გადადის და მოყვება ესეთი პატარა სათლი. შიგნით ჩასხმულია ფრეონი, ბოთლის ჩადების შემთხვევაში 2-3 საათის განმავლობაში სიცივეს ინარჩუნებს. და ასევე აქვს შვებულების ფუნქცია. მაცივარი გადადის მაქსიმალურ ეკონომიურ რეჟიმზე. მაცივარმა იცის პროგრამის მიხედვით, რომ კარები დიდი ხნის განმავლობაში აღარ გაიღება, სიცივეს აღარ დაკარგავს და მაქსიმალურად ეკონომიურად იმუშავებს იმ ხანგრძლივობის განმავლობაში, რა პერიოდშიც არ ექნებით. დიზაინი მომწონს, ტევადობაც მშვენიერია, სავარაუდოდ ამას ავირჩევ.